დაიწყოთ. სადა რომ წერალია რიჩარდი ეიცი? ამერიკელი. სწორია რომელიც ეგნის მირია ჯონ კოფი? დევიდ კოპერფილდი. მწვანე გზა რა ხქია გოგოს რომელიც ფორესტ გამს უყარს? შემდეგი. ჯენი რა ხქია მასპინძელ სტუმარ მასპინძელში? ისა ჩოკოლა. სწორია რომელიც ამფოს პრინცია კორვინი? ისა ამბერის. სწორია რა ხქია ტონი სტარკის კომპანიას? ისა ვინ შემდეგი? სტარკ ინდუსტრიის სადაური ზღაპრებია სტურაშვილის ეგნის სათაურში? ამერიკული. სწორია წარმოშობის სადაური იყო აბოთბილელი? ისა ბაღდადელი. სწორია ორიელთა როგორი შეფრება სიგსამინი? შემდეგ. სიყვარული სამინისტრო ვის ციგნია მეგი ქართველი გოგონა? ისა რობაკიძე. სწორია რამდენი დღე ხვდებიან დეკამერონის ამბებს? ისა 14. 10 როულინგთა როგორია ლუნა? ლუნა ლაგუტი. სწორია რომელ საუკუნეში გამოიცა პატარა ქალები? მე-19. სწორია ფრენკ ჰერბერტის დიუნის? შემდეგი. მესია რაგვარია განზომილების ავტორი ჯემალი? ქარჩხაძე. სწორია რომელი ციგნში ხვდებით დონ რებას? შემდეგი. ძნელი აღმერთობა რანიუთი დაკარგა კონკეა მეჯლისზე? კოშკოში. სწორია ვის ცოლია პენელოპე? ისა ოდისევსი. სწორია აკამორჩილაძის მესაიდუმლის? კამარი. სწორია. დრო ამოიწურა. დრო ამოიწურა და საბამ დააგროვა 12 სწორი პასუხი. კიდევ უფრო წინ გაიყვანა ამ დენის სწორი პასუხით თავისი გუნდი.